Ევროპის სამეზობლო პროგრამა სოფლის მეურნეობისა და სოფლის განვითარებისთვის საქართველოში მეორე ეტაპი საფინანსო შეთანხმება გაფორმდა. საფინანსო შეთანხმებას ხელი ევროკავშირის ევროპული სამეზობლო პოლიტიკისა და გაფართოების მოლაპარაკებების გენერალური დირექტორატის მოადგილემ კატერინა მატერნოვამ და ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრმა დავით ბაქრაძემ მოაწერეს. პროგრამის განხორციელება 2016-2019 წლებშია დაგეგმილი და მისი მიზანი სოფლის მეურნეობისა და სოფლის განვითარების პოლიტიკის და რეფორმების ხელშეწყობა და მასთან დაკავშირებული სერვისების მიწოდების გაუმჯობესება. პროგრამის მთლიანი ბიუჯეტი 50 მილიონი ევროა, რაც საბიუჯეტო, საგრანტო და ტექნიკურ დახმარებას გულისხმობს. ძალიან სასახარულოა, რომ დღეს ხდება ხელმოწერა პროექტისა ევროკავშირის დახმარების, რომელიც მოეხმარება არა სახელმწიფო სტრუქტურებს, არამედ უშუალოდ იმ ადამიანებს, რომლებიც მუშაობენ ადგილზე, სოფლებში, რეგიონებში, მოეხმარება ფერმერებს იმისთვის, რომ მათ შეძლონ სტანდარტით, ევროპული სტანდარტით წარმოება თავისი პროდუქციისა. ჩვენთვის, სახელმწიფოსთვის, ისე ევროკავშირისთვის სოფლის მეურნეობა გახლავთ პრიორიტეტი. შესაბამისად ჩვენ ძალიან ბევრი ღონისძიება გვაქვს გასატარებელი, ჩვენ საკმაოდ დიდი მიღწევები გვაქვს და მოგესწრებათ ევროკავშირმა დადებითად შეაფასა სოფლის მეურნეობის განვითარების ტენდენციები და ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ M3-ის ინიციირებაც დაიწყება უახლოეს პერიოდში. რეფორმები, რომელიც ხორციელდება ჩვენს ევროპულ გზაზე, ყოველთვის არის მხარდაჭერილი ევროკავშირის მიერ. M3 იყო ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროგრამა ამ გზაზე, რომელიც ეხმარებოდა სოფელს და სოფლის მეურნეობის განვითარებას. საქართველოს სახელმწიფოს მიერ არსებული პროგრამების მხარდამხარ სწორედ ეს ერთად ქმნის იმ თანამიმდევრული და მდგრადი განვითარების საშუალებას ამ დარგისა, რომელიც ასეთი მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის. ჩვენ M-PARD-ის პროექტით დაფინანსება მივიღეთ გრანტი კოოპერატივის შექმნით და ამ გრანტის მეშვეობით შევიძინეთ ის ტექნიკა და ნადგარები, რაც მეფუტკრეობაში და ფოტრის პროდუქტების წარმოების საუცილებელი იყო. გავაკეთეთ თაბლის გადამამუშავებელი საწარმო, სადაც ღებულობთ თაბს, ჩადა ჩამოსხმა შეგვიძლია უკვე და გავიტანოთ ბაზარზე და დამკვიდრდეთ. ყოველივე ამის შესაძლებლობა გვაქვს. ასევე M-PARD-ის მეშვეობით უცხოეთში რამოდენიმე ქვეყანაში ვიყავით, სადაც გავეცანით თანამედროვე ტექნოლოგიას, დავიუფლეთ, ჩამოვიტანეთ საქართველოში და ჩვენ მეურნეობაში დავნერგეთ.